სინდისის 11 პატიმრის დღევანდელი სასამართლოს ხდომა თითქმის 1 საათის დაგვიანებით დაიწყო. დღევანდელი პროცესი სულ ცოტა ხნის წინ გახსნა მოსამართლე თეა ლეონიძემ და ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ დღეს ხდომათა დარბაზში არ იქნება სამი მჟავრდებული. ესენი არიან რეზო კიკნაძე, გური მირცხულავა და რუსლან სივაკოვი. დღევანდელი პროცესი დაიწყო ადვოკატი ნიკა ლეგაშვილის დასკვნითი სიტყვის თქმით. ლეგაშვილი იცავს ორი უკრაინელის ინტერესებს ამ საქმეზე. ესენი არიან კუხარჩუკი და სივაკოვი და ადვოკატი განმარტავდა, რომ როდესაც ჯგუფური მოქმედების ორგანიზებაზე ან მასში მონაწილეობაზე არის საუბარი, შეუძლებელია ენის ბარიერის მქონე ადამიანს ედავებოდე დანარჩენ მჟავრდებულებთან ერთად ასეთ მოქმედებაში მონაწილეობას. რაც შეეხება სინდისის სხვა პატიმრების ადვოკატებს, დღეს სავარაუდოდ დასკვნით სიტყვას ასევე იტყვის ვალერი თეთრაშვილის ინტერესების დამცველი და ასევე არჩაიას და მირცხულავას და ირაკლი ქერაშვილის ინტერესების დამცველი. პროცესის დაწყებამდე ადვოკატები ამბობენ, რომ პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილება სრულად უნდა გაუქმდეს და მეორე ინსტანციის სასამართლომ ყველა ბრალდებული, უკვე მჟავრდებული უდანაშაულად უნდა გამოაცხადოს. 11 პირიან პროცესზე უკვე წარადგინა ბრალდების მხარემ საკუთარი დასკვნითი სიტყვა, ის რაც საქალაქო სასამართლოში თქვა, არაფერი ახალი და მეტიც დღეს კიდევ უფრო რთულია მისი მდგომარეობა, იმიტომ რომ განაჩენშიც კი არ არის ნახსენები, რომ ძალადობრივ მოქმედებებს ჰქონდა ადგილი. ბრალდების მხარე ითხოვს, რომ 225 მუხლი, ანუ ის მუხლი, რაც თავიდან ჰქონდათ ბიჭებს ბრალდების სახით წარდგენილი, ანალოგიურად დარჩეს ძალაში და ამ მუხლით გამოვიდეს გამამტყუნებელი განაჩენი, ხოლო რაც შეეხება დაცვის მხარეს, ჩვენ 225 მუხლთან მიმართებით სულად უკვე გავამართლეთ ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფები და ამჯერად უკვე გადაკვალიფიცირებულ მუხლს 226 მუხლს ვითხოვთ, რომ ის არ დარჩეს ძალაში. რამდენიმე სინდისის პატიმრის ადვოკატი წარადგენს დასკვნით სიტყვას, დღეს არ იქნება ანზო ჭიჭინაძის დაცვის მხარის სიტყვა და ვნახოთ, სავარაუდოდ ორ პროცესში უკვე დასრულდება მთლიანი განხილვა აპელაციაში და ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო. არანაირი მტკიცებულება სისხლის საპროცესო კოდექსი ითხოვს, რომ სახეზე იყოს ორი ამეტი პირდაპირ მტკიცებულება, რაც დაადასტურებს პირის ბრალეულობას. არა თუ ორი, არათა ერთი მტკიცებულებაც კი არ არის, რაც მიუთითებს, რომ ირაკლი ქერაშვილი რაიმე ჯგუფში იყო, რაიმე მარცხაცინააღმდეგო და ბრალეულ ქმედებას ახორციელებდა. შესაბამისად დაუსაბუთებელი არის ბრალდების მხარე. რაც იყო წარდგენილი ირაკლი ქერაშვილი და სხვა პირების მიმართ, იყო დაუსაბუთებელი, არანაირი მტკიცებულება არ გააჩნია ბრალდების მხარეს, რაზეც ლეგიტიმურ რაიმე არგუმენტს წარადგენს სასამართლოში. დღეს დაცვის მხარე წარადგენს დაცვის დასკვნის სიტყვას, რომელშიც რა თქმა უნდა მიუთითებთ იმ ყველა პრობლემას, იმ ხარვეს, რაც ბრალდების მხარეს გააჩნია და მოვითხოვთ გაამართლებელი განაჩენი. სინდისის პატიმრების პროცესის პარალელურად სააპელაციო სასამართლოში რუსი აქტივისტის ანტონ ჩეჩინის სხდომაც მიმდინარეობს. ამ შემთხვევაში უკვე მოსამართლეთა კოლეგია განიხილავს საქმეს, რომელსაც ნინო ჩახნეშვილი ხელმძღვანელობს. ანტონ ჩეჩინის პირველი ინსტანციის სასამართლომ მოსამართლე ჯვებენ აჭყებია 8.5 წლით განუსაზღვრა პატიმრობა, ის ნარკოდანაშაულში ცნეს დამნაშავე და დღეს პროცესის დაწყებამდე ადვოკატი ჩვენთან საუბარში განმარტავს, რომ საქმეში არ არსებობს არც ერთი ნეიტრალური მტკიცებულება, რომელიც დაადასტურებდა, რომ ანტონ ჩეჩინი არის დამნაშავე. ანტონ ჩეჩინი არის რუსი აქტივისტი, რომელიც პუტინის რეჟიმს ებრძოდა, დაკავებულიც ყოფილა. ის საქართველოში პროევროპულ აქციებში აქტიურად იღებდა მონაწილეობას და ერთ-ერთი აქციის შემდეგ ის საცხოვრებელ სახლში აიყვანეს. დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაცვის მხარე წარუდგებით დასკვნითი სიტყვით. დასკვნის სიტყვაში არის გაერთიანებული როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო პრაქტიკა, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ რეალურად საგამოძიებო მოქმედება პირადი ჭხრება გამყარებული უნდა იყოს ნეიტრალური მტკიცებულებით და თუ ნეიტრალური მტკიცებულება არ მოიპოვება სისხლის სამართლის საქმეში, ამ შემთხვევაში ბრალდებულს არ რჩება რაიმე სახის ბერკეტი იმისთვის, რომ ამტკიცოს მისი უდანაშაულობა. საგამოძიებო ორგანოს ქონდა ობიექტური შესაძლებლობა იმისთვის, რომ მოეპოვებინა ნეიტრალური მტკიცებულება, როგორც პირადი ჭრილობის მიმდინარეობისას, ასევე მისი დასრულების შემდგომ, რაც არ გააკეთა და გამომდინარე აქედან მნიშვნელოვანი არის, რომ სასამართლომ გაიზიაროს ჩვენი პოზიცია და გამოიტანოს გავამართლებელი განაჩენი. სინდისის 11 პატიმრის შემთხვევაში სააპელაციო საჩივარი არა მხოლოდ დაცვის მხარემ, არამედ ბრალდების მხარემაც წარმოადგინა. პროკურორები ითხოვენ, რომ ჯგუფურ მოქმედებაში მონაწილეობაში არ იყვნენ აღნიშნული პირები მჟავრდებული, არამედ ჯგუფური ძალადობის ორგანიზებაში ან მასში მონაწილეობაში. სავარაუდოდ ერთი ან ორი პროცესი არის დარჩენილი იქამდე, სანამ მოსამართლე ლეონიძე გადაწყვეტილებას გამოაცხადებს ამ საქმეზე და სავარაუდოდ შემდეგ სასამართლოს ხდომაზე უკვე გახდება ასევე ჩეჩინის შემთხვევაშიც ცნობილი, როგორი იქნება მეორე ინსტანციის სასამართლოს განაჩენი.